ამჯერად ქვეყნისთვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან საექსპორტო პროდუქტზე. ხილზე და მისი ექსპორტის შედეგებზე უნდა ვისაუბროთ, რომელიც ალბათ იმ ცირე ჩამონათვალშია, რომლისთვისაც 2020 წელი პანდემიის პირობებშიც კი წარმატებული გამოდგა. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, აგვისტოდან დეკემბრის ჩათვლით 13.800 ტონა თხილი გავიდა ექსპორტზე, საერთო ღირებულებით 70.7 მილიონი ამერიკული დოლარი. ეს მაჩვენებელი 2019 წლის ანალოგიურ მაჩვენებელს 4000 ტონით, ანუ 41%-ით აღემატებოდა, ღირებულებაში კი ზრდა 21.5 მილიონი ამერიკული დოლარით, ანუ 44%-ით მეტი იყო. ჩამონათვალში პირველ ადგილზეა გერმანია, რომელსაც მოყვება იტალია, ასევე ჩეხეთი, ლიეტუვა და პოლონეთი. ქართული თხილი ასევე პოპულარულია ისეთ ქვეყნებში, როგორც არის ესპანეთი, ბულგარეთი, საფრანგეთი, ლატვია, საბერძნეთი, ესტონეთი, ლუქსემბურგი, სლოვაკეთი, ბელგია, ავსტრია და ხორვატია. აღსანიშნავია, რომ თხილი 2015 წლამდე მოსავლიანობისა და ექსპორტის მაჩვენებლობით ყოველწლიურად იზრდებოდა, 2016 წლიდან კი აზიური ფაროსანა და სადა სოკოვანი დაავადებების გავრცელების შედეგად თხილის წარმოება კრიტიკულ მინიმუმამდე შემცირდა, 2018 წელს კი მინიმალურ ნიშნულს 17000 ტონას მიაღწია. წელს ქვეყანამ 50-55000 ტონამდე მოსავალი მიიღო, რა მაჩვენებელზეა ექსპორტი დღეს და რა რჩება მთავარ გამოწვევად. თემაზე საუბარს მერაბ ჭითანავასთან, საქართველოს თხილის მწარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელი საბჭოს თავმჯდომარესთან ერთად ვაგრძელებთ, რომელიც გვერდდება პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობისა ბატონო მერაბ, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. როგორია განახლებული მაჩვენებლები ექსპორტის მიმართულებით, რამდენი გავიდა დღესდღეობით და რა არის საერთაშორისო ბაზრებზე ქართული თხილის ფასი? გამარჯობა, მოგესალმებით. თქვენ საკმაოდ დეტალურად ისაუბრეთ თხილის სექტორის მდგომარეობაზე და სტატისტიკურ მონაცემებზე, რასაც მე აბსოლუტურად ვისაუბრეთ ახლები. მინდა გითხრათ, რომ ალბათ საკმაოდ წარმატებული წელი ჰქონდა და ჩვენ ალბათ ესე აღვიქვამთ, რომ შემდეგი ნაბიჯი გადავდგით იმ საბოლოო მიზნისკენ, რომელიც თხილის წარმოებელთა ასოციაციამ დააანონსა და გვინდა საქართველოს თხილის მოსავალი გაუზარდოთ 100000 ტონამდე, თუმცა გამოწვევები სექტორში ნამდვილად ბევრია. პირველ რიგში მინდა რაღაცნაირად აღვნიშნო, რომ ეს წარმატება, რომელსაც წელს მივაღწია და ის შედეგები, რომლებზეც რა თქმა უნდა ვისაუბრეთ, ძირითადში იყო ფერმერების დამსახურება. თქვენ იცით, რომ ორი წელია უკვე მდინარეობს საქართველოს თხილის წარმოებელთა ასოციაციის მიერ თხილის სექტორის გადარჩენის პროექტი, რომელიც მხარდაჭერილია სახელმწიფო USAID-ის მიერ ფედერალური შარტულობით და ასე შემდეგ. მრავალი კომპონენტით განშესდგება. ფერმერებმა ძალიან აქტიურად იმუშავეს სანას წინააღმდეგ და მიიღეს შედეგები. თუმცა ჩვენ სეზონის დასასრულს ძალიან კარგად დავინახეთ, რომ ეს ფაროსანას პრობლემა რეალურად გამქრალი არ არის. უბრალოდ მისი ეფექტი თხილის ბაღებზე შემცირდა ფერმერების აქტიური ჩართულობით და გვინდა ეს პროცესი გავაგრძელოთ და გავაუმჯობესოთ თხილის მოსავალი, რომ შედეგები კიდევ უფრო უკეთესი მივიღოთ. ძალიან გვიხარია, რომ 2020 წელს მიუხედავად ამ გლობალური პრობლემების, რომელიც დღესაც პრინციპში აქტუალურია, რა თქმა უნდა, ფერმერებმა შეძლეს ძალიან მაღალი ფასები მიიღოთ. დღეს თხილის ფასი 8 ლარიდან 9 ლარამდე მერყეობს, რაც დამეთანხმები ძალიან საინტერესო მაჩვენებელია ქართველი ფერმერებისთვის. ძალიან მოხდა სტიმულირება თხილის სექტორში ფერმერების ჩართულობის, ახალი თხილის ბაღების გაშენების. სექტორი პრინციპში საქართველოში ძალიან დინამიურად და ნორმალურად ვითარდება, თუმცა ჩვენ ემზადებით უკვე მომავალი სეზონისთვის და ძირითად გამოწვევად და მოდი ვთქვა, ძირითად სამიზნედ ისევ სხვადასხვა დაავადებები და განსაკუთრებით ფაროსანას პრობლემა რჩება ჩვენთვის. ახსენეთ, რომ 100000-მდე გინდათ გაზრდა და ეს არის გეგმა სამომავლოდ. დაახლოებით რა ვადებს უყურებს ეს ყველაფერი, რა პერიოდში შეიძლება ქვეყანა მიაღწიოს ამაჩვენებლებს და გამოწვევებზე საუბრობთ ბევრს, აი კონკრეტულად რა მიმართულებით შეიძლება იყოს საჭირო მუშაობა სახელმწიფოს მხრიდან, იგივე ფერმერების მიმართულებით, რომ უფრო მეტი მოსავალი მივიღოთ, უფრო მაღალი ხარისხის და შესაბამისად უფრო მეტად გავიბყაროთ საერთაშორისო ბაზრებზე ჩვენი პოზიციები. მოგვით როგორც ვისაუბრე, რა თქმა უნდა, პირველი გამოწვევა არის ჩვენთვის ფაროსანა და დაავადებები, რომლებიც არსებობს, ასევე ფერმერთა ესე იგი ცნობადობის ამაღლება და ფერმერებისთვის თხილის ბაღების მართვის ტექნოლოგიების ახსნა. თუმცა ჩვენ დავინახეთ უახლო ასული წლების განმავლობაში, რომ თხილის სექტორში ერთ-ერთი კომპონენტი, რომელიც საჭიროებს ძალიან დიდ მხარდაჭერას, ეს არის მცირე ფერმერთა კომპონენტი, ან თქვენ იცით
საქართველოს შემაგალითად და 70000 მეთხილი ფერმერიდან დაახლოებით 75% უკავია ისეთ საოჯახო ფერმერს, რომლებიც არის 1 ჰექტარზე უფრო მცირე ზომის. შესაბამისად ძალიან ძნელი ამათი მენეჯმენტის, მათი ბაღის წარმადობის გაზრდა. ჩვენ შევიმუშავეთ სპეციალური ძალიან ეფექტური ფორმულა და რომელსაც წელს უკვე გაზაფხულიდან დავიწყებ ინტენსიურად ფერმერებისთვის ამის კომუნიკაციას და ვფიქრობ, რომ დაახლოებით აქ იმის პოტენციალი, რომ მცირე ფერმერების ბაღებში ალბათ გავასამაგოთ მოსავალი, რისი რეალური მაგალითებიც გაგვაჩნიათ. დღის მდგომარეობით 9 ჰექტარიან ბაღებზე ფერმერების მოსავალი სადღაც 200-300 კილოგრამზეში მერყეობს, როდესაც მათი პოტენციალი შეიძლება ტონას აღემატებოდეს, რაც რეალურად ძალიან დიდ ეფექტს იქონიებს. რა გზების გამოყენებით გეგმავთ ასე გაზრდას, რა ტიპის ტექნოლოგიების გამოყენებით და ასევე თუ ხდება ახალი ჯიშების გამოყვანა და თქვათ უფრო მეტად გამრავალფეროვნება იმ სახეობებისა, რაც ამ შემთხვევაში საქართველოშია? ბუნებრივია, ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად მოახდინოთ პროცესის მექანიზაცია, მოახდენ ტესტირება სხვადასხვა სასუქების, მინერალების, რომლებიც სტიმულირებას უკეთებენ თხილის ზრდას და მის ხარისხის განვითარებას. ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ესე იგი კომპონენტი ამ ღირებულებათა ჯარში თხილის საშუალებები, იმიტომ რომ თხილის მოსავლის აღების შემდგომ თხილის ხარისხის დაზიანება ძალიან სწრაფად ხდება და აუცილებელია მისი დაბინავება. ხოლო რაც შეეხება ჯიშებს, მინდა გითხრათ, რომ საქართველოში ძალიან ინტენსიურად ხდება ახალი ჯიშების, იტალიური ჯიშების თხილის ბაღების გაშენება, რაც ბუნებრივია ძალიან კარგ ეფექტს იქონიებს ჯიშთა მრავალფეროვნებიდან გამომდინარე, ზოგადად თხილის სექტორზე. თქვენ ახსენეთ წეღან მოსახლეობის, ზოგადად და ფერმერების ცნობიერება და ცოდნა თხილის მოვლის შესახებ. რამდენად გაიზარდა ბოლო წინა პერიოდს თუ გადახედავთ, საკმაოდ დაბალი იყო ცოდნა და განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოში. დღესდღეობით როგორია მათი ცნობადობა და რა არის კიდევ საჭირო იმისთვის, რომ უფრო მეტად ჩაერთნონ ისინი სწორი მოვლის პროცესებში, ასე ვთქვათ, და შედეგად გაზარდნონ თავიანთი მოსავალი? თხილის წარმომადგენელთა ასოციაცია სარგებლობს ძალიან უნიკალური მეთოდით. ჩვენი სტრუქტურა შექმნილია არგენტინული აგრარის ასოციაციის მოდელზე და ჩვენ მუშაობთ ფერმერებთან ჯგუფური მუშაობის პრინციპით. ცნობიერების ამაღლება ხდება მათთან ჯგუფური შეხვედრების, მათივე ბაღებში, ოჯახებში ტრენინგების ჩატარები და ეს ტრენინგები არ არის ერთი წელი. რამდენად ბევრია ამაში ჩართული, რამდენად ბევრი ფერმერია ჯამში ჩართული? 70000 ახსენეთ, ვინც უშუალოდ არის. დღეის მდგომარეობით საქართველოს თხილის წარმომადგენელთა ასოციაციაში გაწევრიანებული ფერმერების რაოდენობა არის 25000 ფერმერი. 25000 ოჯახი, რომლებიც მდებარეობს სამეგრელოს, გურიის, იმერეთის, აჭარის და ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ წელს შევძელით ფაოს მხარდაჭერით კახეთის ტერიტორიაზე შესვლა და ჩვენი ასოციაციის აგროკონსულტანტებმა უკვე დაიწყეს კახეთი კახელ ფერმერებთან თანამშრომლობა და მათი ცნობიერების ამაღლება და იმათვის ამ თანამედროვე ტექნოლოგიის და ინფორმაციის მიწოდება და ასევე რესურსების ხელმისაწვდომობის მოდელიც მივიტანეთ კახეთში მოკლედ. კი ბატონო, და დღესდღეობით რამდენით განახლდა, ასე ვთქვათ, იანვარში, თუ მიმდინარეობს ისევ აქტიური ექსპორტი, რა რაოდენობის მოცულობის ექსპორტია გასულ და ხომ არ გაჩნდა კიდევ ახალი ქვეყნები, რომელზეც მოთხოვნა გაიზარდა ხარისხობრივად გაუმჯობესების შემდეგ? რაც შეეხება იანვრის ექსპორტის სტატისტიკა, ჯერჯერობით გაუქვეყნებული არ არის, როგორც მოგეხსენებათ, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობს ექსპორტი, ძალიან დიდი დატვირთვა აქვს ამ მომენტში საქართველოს თხილის სექტორს, თხილის ქარხნები მუშაობენ, მოთხოვნა თხილზე საკმაოდ მაღალია, მინდა გითხრათ, რომ ფერმერები ძალიან კმაყოფილები არიან და საკმაოდ ინტენსიურ რეალიზაციას ახდენენ პროდუქციის, ასევე მინდა გითხრათ, რომ თებერვალში საკმაოდ საინტერესო დაყიდვის ველოდები ვით შესაბამისად დინამიკა მე ხარ პროგნოზს ამბილად ვერ გავაკეთებ, მაგრამ როგორც სტატისტიკა გვიჩვენებს, სადღაც 1500 ტონაზე გადის საშუალო თვიური ექსპორტი ჩვენგან შესაბამისად და ალბათ ანალოგიური ციფრი იქნება იანვარშიც. რაც შეეხება ქვეყნებს, რომლებთანაც ჩვენ პრინციპში ისტორიული ურთიერთობა გვაქვს, ჩვენ სწორად ჩამოტვალეთ, ეს არის გერმანია, იტალია და შემდეგ, თუმცა ჩვენ საკმაოდ ინტენსიურ მოლაპარაკებებს ვაწარმოებთ ასევე მაგალითად აზიურ ქვეყნებთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან, კანადასთან და შემდეგ და ვცდილობთ, რომ შევახციოთ სხვა ბაზრებზეც. რომელთა მხრიდანაც არსებობს დაინტერესება, თუ რა ტიპის პრობლემებია, რომ ვთქვათ, უფრო მეტი ბაზარი ავითვისოთ?
დაინტერესება არსებობს, ბუნებრივია, მოიხსენებათ, რომ როდესაც თხილის სექტორი რაღაც იმიჯის რეაბილიტაციას მოახდენს და ჩვენ იმიჯმა, ჩვენმა იმიჯმა როგორც თხილის ექსპორტირებული ქვეყნა ძალიან დიდი დარტყმები განიცადა ფაროსანოს ინტერვენციის და იმ პერიოდებში 2016, 17 და 18 წლის მოსავლებმა ძალიან ცუდი ზეგავლენა იქონია ქართული თხილის იმიჯზე მსოფლიო ბაზარზე, ჩვენ მოახდინეთ ამ იმიჯის მცირედი რეაბილიტაცია, მინდა გითხრათ, და გაჩნდა დაინტერესება მრავალი ქვეყნისგან, რა თქმა უნდა, თუმცა ამაზე ძალიან ფრთხილად და სწორად არის ბიზნესობრივად სამუშაო და ძალიან მნიშვნელოვანია. ბატონო მერაბ, სად არის ყველაზე ძვირი ფასი, რომელი ბაზრები შეიძლება იყოს ჩვენთვის ყველაზე საინტერესო და სამიზნე არსებულიდან და ისეთი დგანაც, სადაც შეიძლება არ გაგვაქვს? თქვენ მოიხსენებათ, რომ თხილის ფასის ფორმირება მსოფლიოში ხდება თურქეთის ბაზრის მიერ. შესაბამისად, მსოფლიო ბაზარზე თხილის ფასი პრინციპში იდენტურია. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ მივახციოთ იმ საბოლოო მომხმარებლამდე, შოკოლადის წარმოებელი იქნება ეს თუ თქვა რიტეილ მაღაზიები იქნება, რომლებიც კიდიან თხილის პროდუქციას, მაგრამ ჩვენ უნდა ვეცადოთ და შუამავალი რგოლების გვერდისავლით საბოლოო მომხმარებელთან გავიყვანოთ საქართველოს თხილის სექტორი, რასაც ჩვენი მხრიდან ტექნოლოგიური, სტრუქტურული, ლოჯისტიკური, ხარისხობრივი სერტიფიცირების კუთხით ძალიან საკმაოდ ინტენსიური მუშაობა სჭირდება და აუცილებელია, რომ საქართველოს ბაზარზე არამხოლოდ ერთეული ქარხნები, არამედ რიგი ექსპორტი ორების და თვითონ სექტორი ფერმერებიც იყვნენ მზად იმისთვის, რომ საბოლოო მომხმარებლის მოთხოვნებს უპასუხო. კი ბატონო, ჯერჯერობით ალბათ ძალიან ადრეა მომავალი წლის პროგნოზებზე საუბარი, თუმცა როგორი გაქვთ გეგმები, ასე ვთქვა, და მუშაობის ტემპები არსებულ წლევანდელ არსებულ მონაცემების გამარჯვებებს თვალსაზრისით დაელოდებით თუ არა უკეთეს შედეგებს? რა თქმა უნდა, ნამდვილად ადრეა და მე თავშევი პარკების მერე პროგნოზისგან ნამდვილად უნდა გითხრათ, რომ დინამიკა, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით, არის ძალიან მზარდი ჩართულობის ფერმერების პროექტებში და მონაწილეობა თხილის ბაღის გაუმჯობესების პროცესში. ჩვენ უკვე დავიწყეთ მზადება საგაზაფხულო სამუშაოებისთვის, ჩვენ დავიწყეთ მზადება და ეხლაც მიმდინარეობს ინტენსიურად ჩვენი წევრი ფერმერების ბაღების ფორმირება, გასხვა, ასევე სასუქების შეტანა მზადებით მავნებლებთან ბრძოლისთვის, მზადებით მოსავლის ხარისხის გაუმჯობესებისთვის, ოღონდ დაავადების იდენტიფიცირებისა და მათი მავნე ეფექტის შემცირებისთვის და მინდა გითხრათ, რომ რაღაც ჩვენ საკმაოდ იმედიანად ვართ. კი ბატონო, წარმატებებს გისურვებთ. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. მერაბ ჭიათანავა საქართველოს თხილის მწარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელი საბჭოს თავმჯდომარე პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.